საგნა მინისტრი კი ოფიციალური ვიზიტით იაპონიაში მაია პანჯიკიძე იაპონელ კოლეგას ფუმიო კიშიდას შეხვდა მინისტრებმა იაპონია საქართველოს ურთიერთობებზე ისაუბრეს. იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ იაპონიის მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დააფიქსირა შეხვედრის ფარგლებში ხელი მოეწერა თანამშრომლობის მემორანდუმს. დღესვე მაია პანჯიკიძე იაპონიაში აკრედიტებული ოკეანეთის ქვეყნების ელჩებს შეხვდა, სადაც საქართველოსთან ურთიერთობების საკითხები განიხილა. მინისტრმა კომპანია Panasonic ის ინოვაციების ცენტრის მოინახულა. და შეხვედრა იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრთან. ამ შეხვედრის ფარგლებში ჩვენ ხელი მოვაწერეთ სამინისტროებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც პოლიტიკური კონსულტაციები რეგულარული ხასიათისაა და შემდეგი გამართება საქართველოში მიმდინარე წლის დეკემბერში. ვისაუბრეთ ომხრივ ურთიერთობებზე, იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერა და ვისაუბრეთ იმის თაობაზე, რომ ყველა მიმართულებით, რომლითაც გვაქვს ურთიერთობა ორ ქვეყანას შორის, გავაძლიერებ